ბევრნაირი სლოგანი მოგისმენია ამ ქვეყანაში იმის შესახებ, რომ ვინმე ან რამე კრიმინალი არ არის, თუმცა ბუშტისა და კრიმინალის გამიჯვნაზეც თუ ბრძოლა მოგვიწევდა, წინასწარ რთული წარმოსადგენი იყო. ბათუმში აჭარის მთავრობის სახლთან მიმდინარე პროტესტი უწყვეტ რეჟიმში პოლიციის მიერ ბუშტების ხეთქვასა და ამ ბუშტების გაშვების გამო ხალხის დაკავების ფონზე მიმდინარეობს. პოლიციელების ძირითადი საზრუნავი აქ მიკი მაუსის ბუშტის გაფრენის აღკვეთაა. ბუშტი კრიმინალი არ არის. თბილისურ მყუდროებაში კი ყველაფერი ოდნავ სხვაგვარადაა. პოლიტიკის ძირითადი სამოქმედო არეალი კაბინეტებში და ოფისებშია კონცენტრირებული. თბილისში ოპოზიცია ძირითადად მოლაპარაკებებზეა კონცენტრირებული, სად წყდება რეალურად ქართული პოლიტიკის ბედი, თბილ ოფისებში თუ ქუჩაში და სად გაუჩინარდა ბათუმელი მიკი მაუსი დროების ჟურნალისტი თინათინ ერაძე არგვევდა. კანონი მოკლე პირველი ბუშტები კრიმინალია განსაკუთრებით მიკი მაუსის ბუშტები კრიმინალია განსაკუთრებით მიკი მაუსის ვარი კრიმინალი ბათუმში ახლა ბუშტია. მიკი მაუსის ბუშტი, რომლის გაფრენის სადარაჯოზეც ათეულობით პოლიციელი დგას. რას წარმოიდგენდა იუბა აივერსკი, რომ 1928 წელს მის მიერ დახატულ კომიკურ პერსონაჟს 2020 წელს ბათუმში კრიმინალში დასდებდნენ ბრალს. სწორედ მიკი მაუსის გამოსახულებიანი ბუშტების გაშვებას მოჰყვა აჭარის მთავრობის სახლთან მიმდინარე პროტესტზე რამდენიმე ადამიანის დაკავება. თავად მიკი მაუსი კი უგზო-უკვლოდ გაუჩინარდა. ვინ იცის, იქნებ ქარის ნაკადმა მიკი მაუსი იქეთ წაიღო, სადაც ხელისუფლების მიერ გადაცემული 9.5 მილიონი დოლარით პატრიესებუა გაუჩინარდა. სინამდვილეში პოლიციელები აჭარის მთავრობის სახლთან თორნიკე რიჟვაძის სიმშვიდეს დარაჯობენ. როგორც აღმოჩნდა, რიჟვაძის ბუშტები არ უყვარს, განსაკუთრებით მიკი მაუსის გამოსახულებით. ძალიან ეშლება რიჟვაძის ნერვები. რიჟვაძე საბოლოოდ გავაკეთეთ დასკვნა, რომ არის კომპლექსებიანი პატარა ბავშვი. როგორც ჩანს, თან ბუშტების კომპლექსიც აწუხებს. თორნიკე რიჟვაძეს უკვე წაგებული აქვს ეს ბრძოლა. მას ნერვების ომი წააგო მაშინ, როცა ფერადმა ჰელიუმის ბუშტმა გამოიყვანა მდგომარეობიდან და სრულად გაურკვეველ აფეთქებულ მდგომარეობაში მოითხოვა მოქალაქეების და აქტივისტების დაკავება, ახალგაზრდა ბიჭების დაკავება და გოგონების. ეს იყო მისი დამარცხება აქ. მის დაუნებურად ნერვების ომში ჩართულ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს საყვირების ფონზე ჩატარებულ სხდომებზე პერიოდულად ნერვები აღარ ხოფენ. იცას ბუშტი! მარგინალების ვარგადასული 20-კაციან ბანდას თქვენს უსაქციელობაზე, უკადრებლის კადრებაზე ზნაო მაინც შეინარჩუნოთ სახე თქვენი უსაქციელობით. თუმცა არ მალავს და ხსნის, რატომ დასდევს და ხეთქავს ცაში გაშვებულ ფერად ბუშტებს. ბუშტების გაბერვა ეპიდემიოლოგიურად დაეხმარება ვირუსის გავრცელებას. პოლიციის მიერ წაყვანილ მიკი მაუსის ბუშტს პატრონი დღემდე ეძებს. არსებობს ფარული ჩანაწერიც, თუ როგორ მიარბენინებენ გატაცებულ ბუშტს მთავრობის სახლის შენობაში. რიჟვაძე, საჩუგარი, რიჟვაძე! ჩვენ მიკი მაუსის დანახვამ ძალიან გააღიზიანა, აქ დგომი ყარაულად ქცეული პოლიციელები და უკანონოდ აუკვეთეს მას თავისუფლება. ბოლოს ნახეთ, აი ამ კარებში რო შევიდა ჩემი მიკი მაუსი, რომ შეაწრიეს ძალიან. მიკი მაუსი რომ აქციაზე იყო, შენიშნა აჭარის პოლიციის უფროსმაც. კონსტანტინე ანანიაშვილი დროებასთან საუბრისას განაცხადებს, რომ ბუშტი პოლიციელებმა წაიყვანეს და დააპატიმრეს. სად არის მიკი მაუსი და არ ვიცი აქ გადაადგილდებოდა. დავინახე, აქეთაც იყო მიკი მაუსი, მოძრაობაში. პოლიცია მიკი მაუსის პატრონს ურჩევს, რომ თუ ბუშტის გაუჩინარებაში დანაშაულის ნიშნებს ხედავს, შესაბამის უწყებებს მიმართოს. ამე დააშავა, რომ დაიბრაა. მე არ ვაფასებ, ნახეთ, სწორად გამიგე რა. მე არ ვაფასებ ამას, არც დანაშაულად, არც არადანაშაულად. მე ვაფასებ. თქვენ თვლით, რომ დანაშაულია? ხო და მიმართეთ შესაბამის ინსტანციას. პოლიციამ მხოლოდ მიკი მაუსის ბუშტებს არ დასდევს. ბათუმი ზოგადად ბუშტების გაშვების, შეპყრობისა და გახეთქვის პოლიგონად იქცა.
გაგიკვირდებათ და აქ ადამიანებს ჩვეულებრივი ბუშტების გაშვების გამო ციჭერენ. ვითარების კომიკურ ფასადს მიღმა კი რეალობა ასე გამოიყურება. რეგიონში, სადაც ოლიგარქის ახირების გამო ასწლოვანი ხეების გადატანას, ადამიანების გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა, სარკინიგზო ხიდებისა და საავტომობილო გზების აყრა, ნიადაგისა და მცენარეების განადგურება, ელექტროენერგიის შეზღუდვა, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და სხვა მრავალი მავნებლობა მოჰყვებოდა, დღეს მშვიდობიანი პროტესტის მონაწილეებს ბუშტების ჰაერში გაშვების გამოიჭერენ. ბუშტები ბათუმის ცენტრში შეკრებილი აქციის მონაწილეებისათვის პროტესტის გამოხატვის ფორმაა. რიჟვაძე მთავრობის სახლთან არჩნდება და სამსახურში უკანა შესასვლელით შედის. აქციაზე შეკრებილი ხალხი კი ცდილობს, რომ მას ოთახთან გაშვებული ბუშტებით ხმა მიაწოდინოს. ბათუმის შუაგულში მოწყობილი თავისუფლების კვარტალი ხელისუფლების მიერ დადგენილი მარკწესრიგის მიღმაა. მთელი ქვეყნის მასშტაბით მოქმედი წესები აქ არ მუშაობს. ხალხი ოპოზიციის ლიდერებთან ერთად კარანტინის დროს ხამეებს ათენებს, ხსნის კაფეებს, სავაჭრო დახლებს და რაც მთავარია, ცდილობენ დაიცვან ხმის უფლება და მოიპოვონ თავისუფლება. ნარე ხალხს აქვს ეს პროტესტი. ჩვენ მოგყვარს ყველას. და აქ წინა საარჩევნო კამპანიის დროს მე მოსახლეობას, არა მარტო მე, მთელ პოლიტიკურ ელიტას, ვისაც ეკითხებოდა, ყველას ჰქონდა მოსახლეს ერთი კითხვა. როგორ დაიცვა? ჩვენ მქონდა ყარი გადაწყვეტილება, რომ დავდგებით ხალხის სკვერ, ხალხთან ერთად და მუდმივ პროცესში გადავიდათ იმას, რომ მივახციოთ მათი ძირითადი უფლება, კონსტიტუციური უფლება, რომ არჩევნებით შეცვალოს ხელისუფლება. უწყვეტ პროტესტს აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა ამ დროს. კარგად გვესმის ყველას, რომ ნერვების ომია ეს და ივანიშვილი ცდის ჩვენ სიმტკიცეს. რამდენად ვართ მზად იმისთვის, რომ გავძლოთ დიდხანს და რამდენად ვართ მზად იმისთვის, რომ ესეთი უწყვეტი 24 საათიანი პროტესტის რეჟიმი ქონდეს მათ შორის აქ, ღიაცის ქვეშ. პოლიტიკურ გათვლაზე მეტად ეს არის ბათუმის და აქაურ მოქალაქეების, ბათუმელების შინაგანი მდგომარეობა. შინაგანი მდგომარეობა, რომ თავს გრძნობენ მოტყუებულად, თავს გრძნობენ დამცირებულად. ჩვენ მათ შორის პოლიტიკურ ლიდერებს თუ პოლიტიკურ პარტიებს არ აქვს იმის უფლება, რომ მოქალაქეებს უთხრათ: მოდით, არ გვჭირდება ეს ან არ გვინდა. პროტესტის მასშტაბები განსხვავებულია ქვეყნის პოლიტიკურ ცენტრში. არჩევნების შედეგებს ოპოზიცია არც თბილისში აღიარებს, თუმცა პოლიტიკური პროცესი მთლიანად ელჩების რეზიდენციებში ან ოპოზიციური პარტიების ოფისებშია გადატანილი. გამონაკლისი შემთხვევების გარდა კარვები თბილისშიც დგას. სამოქალაქო აქტივისტები პარლამენტის უკან ათენებენ ღამეებს, პერიოდულად პოლიცია მათაც აკავებს, თუმცა ეს პროცესები ოპოზიციური ლიდერების ჩართულობის გარეშე მიდის. რომ საპროტესტო რეჟიმში ცხოვრობს, ნაკლებად იგრძნობა დედაქალაქის ქუჩებში. გამონაკლისი დღეების გარდა პროტესტის ძირითადი გამოხატულება აქ სატელევიზიო ეთერებში გამოთქმული მოსაზრებებია. ქუჩაში გამვლელი ადამიანებისათვის კი ეს პროტესტი უხილავია. ერთი წუთით წარმოიდგინეთ, რომ ლეიბორისტული პარტიის და ლელოს ოფისებში გამართული შეხვედრები მედიამ არ გააშუქოს და ელჩების რეზიდენციაში შესულ ლიდერებს შეხვედრის შედეგებზე სასაუბროდ საათობით არ დაელოდოს. შეიქმნება სურათი, რომ თბილისში ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ოპოზიცია ტაიმაუტის რეჟიმში. პროცესების მოლაპარაკებების ფორმატში გადატანამ ხელისუფლებას ერთგვარი შვება მისცა თბილისში. უშეშო და წყლის ჭავლით გაჟღენთილი პროტესტი დრესკოდით მიმდინარე მოლაპარაკებებმა ჩაანაცვლა. ქვეყნის პოლიტიკურ ცენტრში ბოიკოტისა და პოლიტიკური კრიზისის ფონზე უცნაური სიმშვიდეა. მთავარი საპროტესტო ცენტრი ახლა ბათუმია. როგორც ჩანს, თბილისში შეხვედრებიდან გამოსული ოპოზიცია პროტესტისთვის ვეღარ იცლის. თბილ და კომფორტულ ოფისებში გამართული შეხვედრების შედეგი ჯერჯერობით არ ჩანს. არც რამე იმედი ჩანს, არც პროტესტი და ამ გაურკვევლობით მოსარგებლე ხელისუფლება ერთპარტიული პარლამენტის შეკრების თარიღამდე ყოველგვარი დისკომფორტის გარეშე მიდის. ბათუმისაგან განსხვავებით, სადაც მთავრობის წევრებს კაბინეტებში შესვლა სათადარიგო შესასვლელებით უწევთ და მათი სამუშაო პროცესი მთელი დღე საყვირების ხმაურის ფონზე მიდის, თბილისში არც ხელისუფლების რეალურ მართვას და არც მის მარიონეტებს მთავრობაში სიმშვიდეს არაფერი ურღვევს. თუმცა ოპოზიცია ხაზგასმით ხსნის, რომ ბოიკოტის და პროტესტის რეჟიმი სასურველი შედეგის მიღწევამდე გაგრძელდება. ამ განგრძობილ პროტესტისას ტაქტიკა
ერთ დღესან, მეორე დღესან, ერთ კვირასან, მეორე კვირას შეიძლება განსხვავებული იყოს. მაგრამ არ უნდა ქონდეს ხელისუფლების ილუზია ივანიშვილსა მის გარემოცვას, რომ ეს შეცვლის ამ ფუნდამენტურ დამოუკიდებლობას და განწყობას, რომ ეს სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა ინტენსივობით პროტესტი გაგრძელდება. საერთოდ აქციები უნდა დავივიწყოთ და შევქროთ ესეთი მექანიზმი ამ ქვეყანაში, სადაც აქციები, კარვები, დემონსტრაციები და ესე თქვა პროტესტები, რა თქმა უნდა, იქნება დაუცლებელია, მაგრამ აი ესეთ რთულ მდგომარეობაში გამოირიცხება, იმიტომ რომ ქვეყანას დღეს ჭირდება კონსტრუქციულ სიტუაციაში გადასვლა. ყველაზე დიდი პროტესტი არის ბოიკოტი, რომელიც ჩვენ გვაქვს. ვიკროპ და ნუ ვითვალისწინებთ გარემოებებს, რაც ქვეყანაში არის და მცირე პროტესტი ყოველთვის არის შეზღუდული რაოდენობის ადამიანებით. იმედია სულით ნაბერი მრავალრაუნდიანი მოლაპარაკებები რამე შედეგს გამოიღებს და ეღირება საზოგადოების მოთმინებად, რომელიც არაერთხელ გამოიცადა წყლის ჭავლითა და რეზინის ტყვიებით შეიარაღებული, განრისხებული ხელისუფლების წინაშე შიშველი ხელებით ბრძოლაში. მანამდე კი არავინ იცის, რამდენი მიკი მაუს აღუკვეთენ თავისუფლებას, თავისუფლებისავე კვარტალში, სადაც თითო ბუშზე რამდენიმე პოლიციელი მოდის და სადაც როგორც ჩანს, ბუშტი იმ გამონაკლისი კრიმინალების რიცხვშია, რომელსაც გაგებით არ უნდა მოვეკიდოთ.